ეს ახალგაზრდები რა, ეხა ახლები ვიყავთ, ლუკა ძაძამია რო არის ერთი ბიჭი, პორშეთი რო დადის და მეორე კიდე დამავიწყდა ის სახელი. ნოდარ ბოკერია, ეს ცისფერთვალება ქერათვიანი ახალგაზრდა, რომელიც ამბობს, რომ ის აქციის მონაწილეები ძმაო, მოტყუებულები არიან, ხო? ვიღაცამ შეცდომა შეიყვანა, ძმაო, მე მგონი შენ ხარ შეცდომაში შეყვანილი, ან თავიდან ბოლომდე შეცდომა ხარ. ხო და მინდა ერთი რაღაც გითხრა რა, როდესაც გამოგიწვია სართულის ბიჭებმა, რა ვიცი, ვადომ, ზუკამ, როდესაც გამოგიწვია, რომ მოდი ვილაპარაკოთ, იქნებ საერთოდ არა ვარ შეცდომაში შეყვანილი და მოდი ვისაუბროთ ამაზე, ხო, რატო არ გახვედი? იმიტომ არ გახვედი, რომ სალაპარაკო არც არაფერი არ გაქვს და მარტო შეგიძლია კალაძე რა სიტყვის და შალვა რამიშვილი პროპაგანდისტულად რასაც გადმოგიგდებს, ამაზე ილაპარაკო, რომ აი იქ ვიღაცეები არიან შეცდომაში შეყვანილები და რა გვეშველება. შეცდომაში შეყვანილები კი არა, რო გაიარო რუსთაველზე იმდენ ინფორმაციას მიიღებ, შეიძლება უნივერსიტეტში არ ქონდეს მაგდენი ცოდნა მიღებული, იმიტომ რომ პროფესორებიდან დაწყებული მხატვრები, რეჟისორები, რა ვიცი, დიდებული ადამიანები დგანან და ამიტომ გეუბნები, რომ შეცდომა სხვა მხარეს მოიკითხე ჩემო ცისფერთვალება მეგობარო..